გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ ჯითუჯი, დღეს კოპალაა ჩვენთან ერთად და ვიბრძოლებთ ახალ სკინებზე, კონკრეტულად კი აი ამ AWP-ზე, რომელიც ძალიან მაგარია და ახალი კოლექციისაა. Hello კოპა. Hello, hello. პირველ რიგში გეტყვით, რომ OK პრომოკოდი არის 25%-იანი და მათთვის, ვინც ახალი და მაგარი სკინები გინდათ, აუცილებლად ეს პრომოკოდი გამოიყენეთ, ვინც აპირებთ case openings, რა თქმა უნდა, ასევე upgrade-ებს, საუკეთესო საიტი, საუკეთესო სკინები, ძალიან დიდი გამოცდილება. გაითვალისწინეთ, ვინც კეისებს არ ხსნით და არც არასდროს გახსნათ, უბრალოდ უყურეთ ვიდეოებს და დატყვით მაშინ მოცემული ემოციები და ვინც კეისებს ხსნით, მათთვის იქნება ძალიან დიდი გათამაშება. მიმდინარეობს 25 ცალი აი ამ AWP-ების გათამაშება. ამეებს ვეზიდები, 15 ცალი უკვე გატანილი მაქვს, ასევე 300 დოლარიანი ბაიონეტი ლორი თამაშდება. მათთვის, ვინც პრომოკოდ OK-ს იყენებს და მინიმუმ 5 დოლარიც კი საკმარისი არის, იმ AWP-ებზე კიდე 1 დოლარიც საკმარისი არის. წავედით ამ ვიდეოში. ანუ მეც ვიღებ მანდ მონაწილეობა? შენ რანაირად? მე გამოვიყენე შენი პრომოკოდი, გიორგი. ცოტა სიმბოლური ვიდეო იქნება, იმიტომ რომ ვეცადოთ ჯერ well-worn-ი დავაგდოთ, შემდეგ, ნუ ბეთრსქარიდან კიდე უნდა დაგვეწყო. პრინციპში არაფერი არ შეგვიშლის ხეს, დავაი დავიწყოთ. ორივე ერთი და იგივე ფასი არის. მერე field tested-ზე გადავიდეთ და მერე minimal wear-ზე და თუ გაიჩითა Factory New-ზეც. გადავა, კარგი. შენ არ იცი ამ რების რეალი, მე დავუმუღამე გიო. კი. აი ეს დავარდება. კოპალამ გადაიღო ვიდეო, ჩარიცხა 200 დოლარი და რაც მოხდა ყველას გაგაოცებთ, ასე რომ ლინკი იქნება ვიდეოსი აღწერაში და არა ზე. აქ კი მე საკმაოდ კარგად ვახურებ საიტს და გახურებული არის. კარგი. ეს დავითრიოთ field tested-ში 60%. Easy. რაღაცა არა ვარ ესეთ დარწმუნებული. ძალიან ცუდად დატრიალდა ძმაო. საშინელება იყო და მოდი აჰა, ესე პატარა პროცენტში, იმ ძალიან დიდ პროცენტიანი წაგების შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ გაამართლებს. ოკეი. ცუდია. ბიჭო, ეგრე პატარა პროცენტებში კოპალა კი ახლა ვერ დავაგდებ. იცი რა არის? ხალხს აინტერესებს ხოლმე დაბალი პროცენტები რა და მეც რაღაცისთვის ვემზადები. ჩელენჯი გვექნება მე და კოპალას, სადაც შევეჯიბრებით 200 დოლარით, ვინ უფრო მეტს დააპროფიტებს რა. ჩვენ მაქვს რომ ერთი ვიღაც საერთოდ განულდება და ვნახოთ. ო, განულდები. იცი რა მინდა? ამ ვიდეოში განახოთ მინდა ეს AWP, როგორ გამოიყურება ქაუნტერში. მოდი სწრაფი. მოიცა? გოს ძმაო ამანაც. არა უშავს, მოიცა. არ იცი. ეხა გეტყვი რა უნდა და ეს კიდე გასხავს შანსი არა. არა ძმაო. ეხა ეს minimal wear-ში 54%, ორჯერ ზედიზედ ხო არ გაასხავს, შანსი არა. ასე რომ ჩვენს ინვენტარში მობრძანდება ჩვენი ულამაზესი, უსაყვარლესი ახალი უიმე, გამოვაცუხცუხოთ, minimal wear-ია, field tested-ი, 0.12 ფლოტი, 240 დოლარი ღირს, 241. ესე ბათასქერი ძვირი რატო ღირდა უფრო? არ ღირდა უფრო ძვირი. ვნახოთ როგორ მოვა ჩვენს ინვენტარში. მე წინა კალაშის ბრძოლა უკვე გადავიღე და არხზე დევს, როგორ გავიტანეთ ეს და როგორ გამოიყურება თამაშში. და ეს ქარდი შეგიძლიათ ჩამოშალოთ და უყუროთ იმ ვიდეოს რა. მოკლედ მეგობრებო, ცოტა დროში გავიწელე, ეს AWP-ები, 25 AWP თამაშდება და ეს კი ჩვენი სკინი არის, რომელიც გამოვიტანე. საკმაოდ ლამაზია. აბა ვნახოთ როგორ გამოიყურება ჩვენი AWP. აბა. ო ბიჭო, კაი. ვაუ, ძალიან საინტერესოა. აქ ცეცხლები, ცოტა დაბალხარისხოვნად აქვს რა, თითქოს. კაი სკინია რა. მადლობა ვინც უყურეთ ამ ვიდეოს, აბა ღე.